Legenda ambobs, sarkes twiseba aks da imaxsoros nebismeri adamianis anarekli, misi energia da ganzqoba, shemdeg ki es qolaperi im pirovnebas gadalulotsos, vints pirvelad imave sarkeshi chaixedeba. Sarkis tema gamoiqena tavsi ertghiani gamopenistvis Nato Eristavmats, es sakraluri nevtis agamopeno sirtseshi tsarmodgenili qvela eksponatis mtavari detalia. Sul tormeti muqaos khuti dasjirda saxelosnondan Tbilisi Mariotis sagamofono sivrtsemde qvela eksponati rom moedana. Mat shesaknelat ki 2 tve dghe da game gaertiana, magram mainc rekordulat mtsire dros mounda imistvis rom 50 nashromi moepikrebina, daemushavebina da sazogadoebis tsinashe tsaredgina. Mero shemotavzeba miwire, mitkhres ro 2 tveshi gekneba gamopena, ekh personalur gamopena utsxo kveqanashi. Nu sapasukhisgeblo rame iqo da amito მინდოდა რომ კარგი ყოფილიყო და თან რაოდენობაც ახლა საჭიროა პერსონალური გამოფენისთვის რაღაც რაოდენობა ყوري საჭირო რომ თავი არ მოიჭრა და ამიტომ 24 საათიან ნონსტოპ რეჟიმში 2 თვეში აი ეს ყველაფერი გავაკეთეთ ეს რა და ესა იდიოტი ამას ქვია იდიოტ კერამიკული ექსპონატების კოლექციაში იდიოტი წავს და არისტოკრატიც, ნაზიც და უხეშიც. პერსონალური გამოფენისთვის გამოძერწილ ნამუშევრებში ხასიათის სრული სიჭრელეა. Არა, მთელი მუღამი ამ გამოფენაზე მუშაობის იყო ის, რომ აი ესკიზი და ხატვაც ვერ მოვასწარი და აი რაც მოდიოდა თავისით წამოვიდა და ნუ ზოგი ისეთ სერიოზული არის სოლიდური. ზოგი ჭკუან ხიალო. აი რა ხასიათზეც ვიღავი, დილას იზეთები გამოდიოდა. Тиха, шамоти, пайфури და ზოგადად არც ერთი სახის კერამიკული მასალა არ დაუშურებია კოლექციის შესაქმნელად, მაგრამ ერთი რამ ამ ექსპოზიციაზე 50-ვე გმირს საერთო აქვს. Саркис დეტალები გამოფენის მთავარი ხაზია. Винц ადამიანი რა ემოციით და რა განწყობით ჩაიხედავს სარკეში, იმას სარკე ასკანერებს და გადასცემს შემდეგს, ვინც ამ სარკეს ჩაიხედავს. და რა ვინაიდან ეს გამოფენა გაკეთდა ბაქოსთვის, ნუ აი ესეთი იდეა გამიჩნდა, რომ რატომ არ გავაკეთო ქართველებისთვის საშუალება მივცერო თავისი განწყობა, თავისი კაი ხასიათი ღიმილი არეკლონ ამ სარკებზე, რომ ამ სარკებმა ბაქოში ჩაიტანონ პოზიტიური დადებითი კეთილგანწყობა ქართველი საზოგადოების. ღიმილებს თავს რომ მოუყრის პოზიტიურ განწყობას და ენერგიას სარკეში რომ დროებით დამალავს, შემდეგ ბაქოში გაემგზავრება. 26 ოქტომბერს ხელოვანს თავისი სარკეებიანი ნამუშევრებით აზერბაიჯანის დედაქალაქის კულტურის ცენტრში ელოდებიან. თუმცა მანამდე ქართველებისთვის ერთდღიან ექსპოზიციას მოაწყობს. დღეს თბილისი მარიოტის საგამოფენო სივრცეში საღამოს 6 საათზე ავტორი დამთვალიერებლებს მხოლოდ ერთი და საკმაოდ მკაცრი პირობით უმასპინძლებს. ღიმილი, ვინც არ გაიღიმება შემოვა ტერიტორიაზე.